Pikroprom, matakt, kargi sapudzeli, samkhedro tsoni sami rebuli, midat armatebe bi usuromat. Piteoli, samkhedro mosamsakhuris ojakhs miulatsau, dgemandel dges da sakartvelos sheru zalebs. Adganat mat ghirtseulat daamtavres kurtsi. Წარმატებით გაიარეს ყველა ეტაპი კურსის. ამაყები ვართ იმითო სამხედრო სამსახურში ვართ. დახარებული და უსასრულობედნიერება მონატრებულ ხარს შობეს დედაცავს უყველას უნახავ. დიდ მადლობას უხდი ბისტი კურსის მეთაურობას, პირად შემადგენლობას, აგრეთვე მართველობას და განსაკუთრებით უღრმეს მადლობას უხდი ჩვენი კურსის სერჟანტებს, რომლებიც 24 საათის განმავლობაში ისევე როგორც რეკრუტები იდგნენ ჩვენს გვერდით. მოხარული ვარ იმედია გამოადგება სამშობლოს ყველანაირად. ყველას ულოცავ დღევანდელ დღეს და მშვიდობით უფლის მადლით მოეხადო თავანთი სამსახური.